მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. Დიდი მადლობა მოწვევისათვის და დიდი მადლობა ამ საკითხით დაინტერესებისათვის, იმიტომ რომ იშვიათი ასეთი დაინტერესება და მართლაც რომ კარგი რაღაც გააკეთეთ და აკეთებთ. ჩვენ ეს კლუბი დააფუძნეთ ჯგუფელებმა 1986 წლის კურსდამთავრებულებმა ტექნიკური უნივერსიტეტის შესაბამისი ფაკულტეტის. ჯგუფელები შევიკრიბეთ და უბრალოდ ინიციატივა გამოვთქვიმენ, მოდით აი ასეთი რაღაცა გავაკეთოთ. და ამ ჯგუფს ჯგუფში არის ერთ-ერთი ჩვენი ასოცირებული პროფესორია ჩვენს კათედრაზე, შესაბამის კათედრაზე, დანარჩენები ზოგი მუშაობთ რკინიგზაზე, ზოგი არა. თავი რაც იყო და იმის განცდა, იმის მოლოდინი რომ ეს თავისუფლების ხარისხი და ამ მიმართულებით დაინტერესება ნებისმიერი მხრიდან თავრობა იქნება თუ საზოგადოება იქნებოდა დიდი, მაგრამ მოხდა უცნაური რამ, რომ ეს დაეჯახა იმ სისტემას, იმ მდგომარეობას, რაც ზოგადად ქვეყანაში და კერძოდ სარკინიგზო სექტორშია. Ну, რისი თქმა მინდა მე, როცა შენ პროფესიულ დოგმებს, პროფესიულ ნორმატივებს, პროფესიულ წესებს იცავ, შენ აუცილებლად წინააღმდეგობაში მოდიხარ უკვე დაკანონებულ სისტემასთან, უკვე შექმნილ რაღაც სისტემასთან, რომლის აღწერილობა, რომლის დახასიათება დოკუმენტურად ასად არ არის მოცემული. ხომ ხვდებით რას ვამბობ? ანუ არსებობს რაღაცა წესი, რომელიც კახალს გარეთ არის, დოკუმენტს გარეთ არის, ის ფუნქციონირებს, ის მართლა ფუნქციონირებს, მართლა ყველაფერს არეგულირებს, მაგრამ ის წინააღმდეგობაში მოდის იმასთან, რაც ბუნებაში აი კახალზე წერია, რაც იმასთან, რაც უნდა იყოს. ამ წინააღმდეგობამ განაპირობა ის, რომ კლუბი ვერ განვითარდა, ვთქვათ, რაოდენობრივად. ანუ მე ვგულისხმობ იმას, რომ მომხრეები კი ყავს, მაგრამ ყავს ჩუმი მომხრეები, არ ყავს აქტიური მომხრეები. იმიტომ რომ როგორც კი აქტიურობას იწყებ,
შენ წინააღმდეგობაში მოდი იმ საზოგადოებას და იმ ადამიანთან იმ ჯგუფთან, რომელიც სარკინიგოს სისტემას მართავს, აი მაგათ კი უკვე ეს ამბავი არ აწყობთ. იმიტომ რომ რაც კი არ უნდა პროექტი განახორციელო სარკინიგოს ტრანსპორტზე, ის თუ არ აკმაყოფილებს დადგენილ სტანდარტებს, დადგენილ ნორმებს, შენ თუ პროფესიონალი ხარ და ამის შენიშვნას გააკეთებ, მაშინათვე წინააღმდეგობაში მოდიხარ ხელმძღვანელობასთან. ანუ კრიტიკას ვერ ეტანე, ხო, კრიტიკას? არ, ეს გამორიცხულია. კრიტიკას თავი დავანებოთ, კაცო, კრიტიკაც არის და კრიტიკაც არის ჩვეულებრივი პროფესიული პოზიცია, პროფესიული მდგომარეობა, რომ ეს ამის გაკეთება თქვათ ასე არ შეიძლება. ელემენტარულ მაგალითს მოვიტან. სახელგანთქმული ჩვენი ორსართულიანი შტადლერი ხომ შვენიერი მატარებელია, რაჯობი ამატარებლის ყურებას და ამატარებლით მგზავრობას, მაგრამ ეს მატარებელი ჩვენი რკინიგზისთვის არ არის საშენებული. ეს მატარებელი კონკრეტულად კონკრეტული ქვეყნის სახელმწიფო რუსეთისთვის, რუსეთის დაკავებით კონკრეტული მარშრუტისთვის, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, სხვა მარშრუტზე თვით რუსეთიც კი ვერ გამოიყენებდა. ეს არის კონკრეტულად რკინიგზის სადგურის ვაგზალზე, ცენტრალური ვაგზლიდან მოსკოვში შერემეტიოვოს აეროპორტამდე მარშრუტისათვის აშენებული მატარებელი, რომელიც გადმოვიტანეთ ჩვენ საქართველოს სარკინიგზო ქსელში და უწევთ ამ მატარებელს ექსპლუატაციას. პირველი, რაც თვალშისაცემია, ღრმად რომ არ ჩავიდე, მატარებელი აშენებულია 1000 ადამიანის გადასაყვანად მოკლე მანძილზე. ჩვენ გადაგვყავს 400 ადამიანის 320 კილომეტრზე. ეს ერთი. მაგრამ დაუყავს თბილისიდან ბათუმამდე შეუჩერებლი. ვინმეც რომ მკითხოთ გეტყვიან, იმიტომ არ ვაჩერებთ, რომ დრო მოვიგოთ, არ აბატონებო. ჯერ საქართველოს რკინიგზაზე მეფის დროიდან მოყოლებული ხაშურში და რომ და სამტრედიაში რომ გააჩერ არ გაეჩერებინოს, ასეთი რამ არ არსებობს. იმიტომ ეს ორი საყრდენი სადგური გვაქვს ჩვენ. მიხვდით რისი თქმა მინდა? მაგრამ აი ეს ამატარებლის არის მორგებული მაგ სისტემას. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა დაუბრუნდი აი პროკავშირების საკითხს. ეხლა ეს აი მაგალითი ბატონო დავით. ეხლავე. ია. რაღაცა მოხდა. გამოსულდა? ბატონო დავით, გესმით ჩვენ, ხო? კი, მესმის. ბატონო დავით, ესე იგი, აი ეს ტექნიკური, ტექნოლოგიური საკითხების თაობაზე, თქვენ ბატონო მეფხვიასთანაც ისაუბრეთ, ძალიან საინტერესო იყო და მე რა მინდა კითხოთ, აი პროფკავშირების თემას რო დაუბრუნდეთ. ეს პროფკავშირები დღეს კიდიგზელთა პროფკავშირები არსებობს? პროფკავშირები არა. პროფკავშირები არსებობს. ჩვენი ორგანიზაცია პროფკავშირული არ არის. ჩვენი ორგანიზაციები არსებობს. პროფესიული. როგორ არ არსებობს? არსებობს და ძალიან აქტიურობენ კიდევაც. თქვენ თანამშრომლობთ? არა, მე როგორ არ თანამშრომლობ? თქვენ თუ წმინდა აი პროფკავშირული თემა გაინტერესებთ, გეტყვით. საქართველოში ფუნქციონირებს საქართველოს რკინიგზაში ორი პროფკავშირული ორგანიზაცია. ერთი მოყოლებული ისტორიული პროფკავშირული ორგანიზაცია საბჭოთა კავშირის დროიდან, რომელსაც დღესაც კავშირი აქვს მოსკოვთან, დღესაც მოსკოვთან თანამშრომლობს და დღესაც ჯილდოებს ღებულობენ მოსკოვიდან. არსებობს მეორე პროფკავშირული ორგანიზაცია, ახალი პროფკავშირული ორგანიზაცია, რომელიც სინამდვილეში იცავს მშრომელების, რკინიგზელების ინტერესებს, რომელიც წინააღმდეგობაშია და კონფლიქტშია მართველ მენეჯმენტთან საქართველოს რკინიგზის. კი ბატონო, როგორ არ არსებობს? ეს ამ მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობს და აქტიობენ და თქო ეს კარგია. მიხვდეთ იმისა, რომ აი რაღაცნაირად ისაც თქვენ ისაუბრეთ, სტრატეგიის არ არსებობს, რაც ყურში მოხვდა ბატონო თქვენს გადაცემაში, ხო, სტრატეგიის არ არსებობა, როგორ შეიძლება მას როცა რკინიგზაზე არის საუბარი. თქვენ ახლა ახსენეთ ტექნოლოგიური პრობლემები, ტექნიკური პრობლემები და თბილისში არსებობა მთელი უშველებელი ქარხანა, ხო, თომაულების და ჩვენ ქონდა ინფრასტრუქტურა, არა მხოლოდ შეგვეძლო ესე იგი სხვისი მატარებლები და ასე ვთქვათ ვაგონები და ასე ჩამოგვეტანა და ჩვენ სისტემისთვის მოგვერგო, არამედ ჩვენ თვითონ ხმნიდით, ხო, აშენებდით, ესე იგი რატომ აღარ არსებობს ეს ქარხანა, ესე იგი და სწორს ბრძანებთ, მართალს ბრძანებთ. არა თუ არსებობდა ქარხანა და მსგავსი ორგანიზაციები, საბჭოთა კავშირის მასშტაბით პირველი გასაცდელი პოლიგონი ჩვენი უღელტეხილი იყო.
ანუ ჩვენს უღელტეხილზე თუ გამოცდას გაივლიდა ელმავალი, ეს ნიშნავდა იმას, რომ საბჭოთა კავშირის მასშტაბით მას წინააღმდეგობა გადალახული ჰქონდა აბსოლუტურად ყველგან. ეს იყო მეცნიერების კერა იყო. აი მე ძალიან მომეწონა თქვენ რომ დაიწყეთ გადაცემა და მეცნიერება ახსენეთ. საერთოდ მეცნიერებაზე არავინ საუბრობს სარკინიგზო ტრანსპორტში. არადა ევროპის საერთოდ ერთიანი სარკინიგზო სივრცის შექმნა, საერთოდ ერთიანი ბაზრის შექმნა, ყველაფერი ეს ეფუძნება მეცნიერულ კვლევებს, მეცნიერულ ანალიზებს, ამაზეა და ერთ-ერთი დიდი თანხა ევროპის კავშირის სწორედ ამ მიმართულებით ხარჯავს. Ара ра проблема, რომ აი ჩვენი ფიზიკოსები, ინფორმატიკის სპეციალისტები, მათემატიკოსები, ჩვენი ბავშვები, ახალგაზრდები გავლენ ოლიმპიადა აღარ გაივლის, რომ ამათმა წარმატებას არ მიაღწიონ. მედლებით ჩამოდიან, წარმატებულები ჩამოდიან და ისინი არასდროს არ საქმდებიან კინიგზაზე. არ არსებობს ამის მაგალითი. ჩვენ რომ გამოვიყვლიოთ ეს საკითხი, აი ჩვენი მოწინავე ბავშვები, რომლებიც შემდეგ იზრდებიან, მეცნიერები ხდებიან, სხვა ქვეყნებში სწავლობენ, განათლებას ღებულობენ, იქ იწყებენ მუშაობას, ჩვენთან არავინ არ ასაკ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი რკინიგზა, ეს სხვა რკინიგზა, სხვანაირი რკინიგზა, მაფიოზური რკინიგზა. რატომ არა აქვს ჩვენს კლუბს მხარდაჭერა? იმიტომ არა აქვს, რომ სამსახურის დაკარგვის ეშინია იმ ადამიანს და ეშინია ჩვენთან ურთიერთობის. სინამდვილეში კი რო შეხვდება ხელს ჩამოგართმევს, წარმატებას გისურვებს, კარგი ბიჭი ხარ, შენი იმედი გვაქვს, რაღაცებს კი გეტყვის, მაგრამ თვითონ არ იმოქმედებს. ანუ აქტიურ ნაბის შენსკენ არ გადმოდგამს. ჯერჯერობით იმედია რაღაცა შეიძლება. ჩვენ ვიცნობთ ერთ ძალიან საინტერესო პიროვნებას, რაც გარდასულ ბატონ თენგიზ დონაძეს, რომელიც ძალიან პატრიოტი იყო უშუალოდ რკინიგზის პროფესიონალი და ეს გულის ტკივილი უშუალოდ მასაც ჰქონდა და პირველი გამოცდა ბატონ თენგიზ ჩავაბარებმა მოძრაობის სადგურის მორიგეთ, რომ მღებულობდნენ თავის დროზე 21 წლის რო ვიყავი, გამოცდა სწორედ ბატონ თენგიზ ჩავაბარე და ბატონ თენგიზი იყო, ვიც შეეწირა კიდეც აი ამ ფაქტობრივად და დიდი პრობლემები იყო ამასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ აი მისი ინიციატივა იყო სხვადასხვა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში, ჩვენ კოლეგები ვიყავით და იქ მუშაობდით. ეხლაც ვუშაობ მე უნივერსიტეტში და საუბარი იყო სატრანსპორტო სტრატეგიების ცენტრის შექმნაზე, როგორც ანალიტიკური ტიპის სტრუქტურას და მე ბატონ ვებხიასთან ამაქვს კითხვა რა. აი ეს პრობლემა, რასაც ბატონი დავითი აყენებს, ესე იგი სტრატეგიის არარსებობა, ხო? გასაგებია, ხა სახელმწიფო სტრუქტურებში ვიღაც ვიღაცები არიან, ვიღაცები რაღაცებს ლობირებენ, მაგრამ ჩვენ გარეთყოფი ადამიანები, ანალიტიკოსები, კომპეტენტური პიროვნებები, მეცნიერები, რო გავერთიანდეთ და რომ ესე იგი ვისაუბროთ და ერთად ვიზუმოთ იმაზე, რომ სტრატეგია შეიქმნას ამ მიმართულებით, ამას წინ რა შეიძლება დაუდგეს? როგორ ფიქრობთ? როგორც გავსის სინთენკის აი კვლევითი ორგანიზაციის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის და თემით, რა თქმა უნდა, დაინტერესებისათვის. აქ საერთოდ ამ მიმართულებით და არა მარტო ამ მიმართულებით საერთოდ სახელმწიფოს აქვს პრობლემა. ეკონომიკის არც ერთი დარგის სტრატეგიული დოკუმენტი, არც საშუალოვადიანი, არც გრძელვადიანი სახელმწიფოს გაწერილი არ აქვს. ამიტომ სახელმწიფო და მთავრობაც დღესაც და წარსულშიდაც ხელების ცეცებით, რა თქმა უნდა, მიაბიჯებს წინ. ამის გამო აქედან გამომდინარე არის თითეულის პრობლემა, რომელიც დარგში არის. ასევე პრობლემა არის, არსებობს ძალიან გამოცდილი ექსპერტები, თუნდაც საერთაშორისო დონეზე წარმატებული ექსპერტები, აქვთ გარკვეული ურთიერთობები საერთაშორისო დონეზე და აღიარებულებიც არიან. ამ შემთხვევაში ჩემ თავზე რომ ვილაპარაკო, მე მაქვს არაერთ ორგანიზაციასთან საერთაშორისო ფონდთან ურთიერთობა, მათ მიერ ჩამოყვანილი ექსპერტებთან გარკვეული ურთიერთობები დავამყარე, არაერთი კონფერენციაზე თუ შეხვედრა ჰქონდა, ეს დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან დამთავრებული გერმანიის ქვეყნით, მათ ექსპერტებთან გარკვეული ურთიერთობები და ჩვენ ერთად გვაქვს მოხარშული გარკვეული აზრი. სტრატეგიის შემუშავების პრობლემა მომდინარეობს შემდეგიდან. ჩვენ ეს პირველში იწყება საზოგადოებიდან, საზოგადოების დაკვეთა მოთხოვნა არ არის, მაგრამ ბოლო
პერიოდში უფრო აქცევენ ყურადღებას პარტიულ დოკუმენტს და ამის არაერთი მაგალითი მქონდა, მაგალითად გადაცემაში და პირდაპირ შეხვედრის დროსაც ბერმა წარმოთქვა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების დოკუმენტი და გარკვეული ნიუანსები, რაც ძალიან მომეწონა, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი. Შემდეგ პარტიებიც მიჩვეულია იმას, რომ ისინი პოპულისტური დაპირებით ძალიან მარტივად გადიან ფონს. ამის შემდეგ ყალიბდებოდა მთავრობაში მოდის, შემდეგ ოპოზიციაში მოდის ეს ხალხი და რა თქმა უნდა ვალდებულება თვითონ საზოგადოებიდან არ არის, შესაბამისად თვითონაც არ იწუხებენ თავს. მე ყველაფრის პრობლემად, საწყის პრობლემად, რაწომაც დღევანდელ დღეს თქვენს გადაცემაში ჩავერთე, მე არა ვარ კინიგზელი და რა თქმა უნდა ამიმართულებით ექსპერტი არა ვარ, მაგრამ მე მინდა ჩვენს ამ შემთხვევაში ჩვენ საერთო ტელევიზიის მაყურებელს დავანახო ის, რომ პრობლემა არის, მთავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ვერ გადავედით თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაზე. ანუ ჩვენ ვერ გადავედით კაპიტალიზმზე და ჩვენ მოსახლეობას არ აქვს ფიქრის საშუალება, რომელიც რა თქმა უნდა ფინანსების და უზრუნველყოფიდან გამომდინარე მომდინარეობს. ის ფიქრობს დღევანდელ დღეს რა ჭამოს თავის ოჯახს და ფიქრობს ელემენტარულ თავის გატანაზე. ამიტომ მოსახლეობიდან დაკვეთა აქედან გამომდინარე არც არის გასაკვირი და არც მიკვირს. მთავარი პრობლემა, რაც ნაუშოთ არსებობს ყველა მიმართულებით, ეს არის ის, რომ მოსახლეობას არ აქვს წვდომა ქვეყნის ძირითად იმ აქტივებზე, ქვეყნის ძირითად იმ სიკეთებზე, რაც ქვეყანას გააჩნია. დაახლოებით მე არაერთ გადაცემაში მითხვამს იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანას გააჩნია ძალიან დიდი ბუნებრივი რესურსები. მარტო წყალი რაღის და შესაბამისად ყველა 450 ბუნებრივი რესურსი გააჩნია ქვეყანას, მთლიანი ღირებულება დაახლოებით 1 ტრილიონ დოლარამდე ადის. ეს არა საბაზრო პირობებში. ასევე გააჩნია ხეთყე, გააჩნია სახელმწიფო კომპანიები და გააჩნია სახელმწიფო შენობა ნაგებობები და რა თქმა უნდა სასოფლო სამეურნეო მიწა, რომლის 50% ფლობს ამ შემთხვევაში სახელმწიფო და სოფლის მეურნეობის განუვითარებლობის მთავარი ძირითადი პრობლემა, ეს არის მიწის დაბალი ფასი. რა თქმა უნდა, მთავარი ძირითადი პრობლემა, ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობთ დღეს, ეს არის რა თქმა უნდა რკინიგზა. რკინიგზა საზღვარგარეთ განვითარებულ ქვეყნებში ძირითადად ის შეიძლება იყოს სრულად გასხვისებული, მაგრამ სახელმწიფოს ქონდეს გარკვეული ბერკეტები მასთან დაკავშირებით, ან იყოს გასხვისებული ის მოძრავი მექანიზმი, დანარჩენს ფლობდეს ამ შემთხვევაში სახელმწიფო. იქ სადაც მენეჯმენტი იყოს, ხო, მენეჯმენტის მართვის სისტემა იყოს უფრო. ხო, სხვადასხვა ვარიანტები, რა თქმა უნდა. დიახ, სხვადასხვა ვარიანტებია, მაგრამ ძირითადად ეს ყველაფერი მომდინარეობს კერძო ინტერესებიდან. თუ დაკვეთა საზოგადოება, იგივე მინდა გავიმეორო ამ ორგანიზაციაში, თუ დაკვეთა საზოგადოებიდან ზედამხედველობა, ეხლა დღევანდელი ზედამხედველობა 100% ფლობელი არის სახელმწიფო. და შემდეგ საპარტნიორო ფონდი სახელმწიფოს ნებადართვით, რა თქმა უნდა, განაგებს რკინიგზას. რა თქმა უნდა, აკონტროლებს ამას შემდეგ ეკონომიკის სამინისტროს ერთ-ერთი განყოფილება, მაგრამ შედეგი სახეზე არის. ინტერესი იმისა, რომ ეს მიმართულება განვითარდეს, არ არის. და რატომ არ არის? ეს თვითონ მთავრობა იქნება თუ ოპოზიცია იქნება, 30 წლის განმავლობაში ვიძახე ამას არც მთავრობას, არც მთავრობას და მარტო არავის არ უბრალოდ, რა თქმა უნდა. მთლიანი 30 წლის განმავლობაში ერთი და იგივე პრობლემა არის. სახელმწიფო კომპანიებში ხდება დასაქმება იმ პიროვნებებს, როტაცია ხდება იმ პიროვნებების, ვინც მოდის ხელმძღვანელობაში. ამ შემთხვევაში ეს იქნება მთავრობა, ხო? ხდება მათი ამორჩევლების თუ შემოწირულობის, ეს არაერთი კვლევიდან დადასტურდა, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ, ან საზოგადოება შეუძლია გაეცნოს, მრავალი კვლევა არის ამასთან დაკავშირებით. შემდეგ კანონმდებლობა თვითონ არ მოითხოვს იმას, რომ ეს ორგანიზაციები იყოს გამჭვირვალე, ბუღალტერია თუ სხვა მიმართულებით, ეს იქნება საკადრო ცვლილებები თუ ასე შემდეგ, რაც გვაქვს ჩვენ საჯარო სექტორში, არ ვრცელდება ამ კომპანიებზე, სახელმწიფო კომპანიებზეა საუბარი. და ჩვეულებრივად ეს იმას იწვევს, რომ
მოთხოვნა არ არის შესაბამისად დასაქმების ადგილია სოციალურ საწარმოდ იქნება. Სოციალურ საწარმო ვერ ვითარდება იქიდან გამომდინარე, რომ კონკურენციაში მას ნაკლები ამ შემთხვევაში კინიგზა ბუნებრივი მონოპოლია, მაგრამ არის სხვა კომპანიები, სახელმწიფო კომპანიები, რომლებიც პირდაპირ შედიან კერძო კომპანიებთან კონკურენციაში. მათ არ აქვთ განვითარების სურვილი. აქედან გამომდინარე, ყველაფერი აქედან გამომდინარე, იბადება, რა თქმა უნდა, აზრი და შესაბამისად ყალიბდება, რომ მათ არ აქვთ იმის სურვილი. Ბატონო, რა არა, მე დიდხანია ვიცი, მე ბატონო ვქვია, ბატონო დავით, მე მაინტერესებს სხვა რამე, რა. Имат რო არა აქვთ. ბევრი რაღაც არა აქვთ, ნამუსიც არა აქვთ, იმიტომ რომ ესე იგი, ნამუსი რო კონდეთ, ესე არ მოიქცეულა. Ну фактически, ძალ გაწყვეტილები არიან, ხო? ეს ფაქტია, იმიტომ რომ პასუხის გებლობა რო გაქვს პოლიტიკურ თანამდებობები რო გაქვს და გით პოზიციაში იყავით, გით ოპოზიციაში, უთა ზრუნავდეთ შეკვეთაზე და არაფოთ დარბოდე რაღაც ლოზუნგებით იქით-აქეთ, ხო? საუბარი სხვა რამეზე არის. ის სხვა თემა არის. მე მაინტერესებს ბატონო დავით, აი იგივე კითხვა თქვენთან რა. სტრატეგია არ არის. ჩვენ ხო საზოგადოების წევრები ვართ რა. მე ხელმძღვანელი ვარ კვლევითი ცენტრის კავკასიის геополитикури моделирების ლაბორატორიის. რატომ არ შეიძლება რომ ფაქტობრივად ჩვენ გავაერთიანოთ ძალები, შევქმნათ ესე იგი გარკვეული ინტერესთა ჯგუფი, რომელიც შექმნის აი ამ პროდუქტს, რა არის პროდუქტი ამ შემთხვევაში? ესა სტრატეგიული გეგმა განვითარების საქართველოს სკინიგზის, ხო? საქართველოს სკინიგზის. ა საქართველოს სკინიგზას ჩვენ რო საუბრობთ, ხო? ჩვენ საქართველოს სკინიგზას ზოგადად სკინიგზის საერთაშორისო ქსელიდან ვერ მოუწყვეთ. თუ ჩვენ რეალურად საერთაშორისო პოლიტიკას არ გავითვალისწინებთ და პირველ რიგში მემიდა აქ ხაზი გავუსვა კავკასიურ პოლიტიკას, სტრატეგიზო პოლიტიკას. აგერ მაგალითად რუსეთი რა ვიყოთ, ხო? რუსეთმა როდესაც ფაქტობრივად შეიძინა სომხეთის რკინიგზის ხაზი, ხო? მან ძალიან საინტერესო რაღაცა აკეთა. მან დაარქვა მას სამხრეთ კავკასიის რკინიგზა. ხოსია მათოთ, ხო? დიახ, დიახ. აქედან ჩასვამ, ესე იგი, ჩვენ ჩtildeოთ მეზობელს, ხო, გააჩნია სერიოზული გეგმები აი ამ ბრენდის გამოყენების, ხო, ესე იგი, სამხრეთ კავკასიის რკინიგზას ის განიხილავს როგორც რაღაცნაირად საკუთარ ზეგავლენის სფეროს. ესე იგი, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ, შეგვიძლია უშუალოდ სხვა სხვაზე გამოგვთქვათ, მაგრამ რეალობა არის ასეთი, რომ ესე იგი, თუ ჩვენ რეგიონული მასშტაბით და კავკასიაზე მხოლოდ ერთი მცირე განზომილება არის ამ თემის, ხო? არ ვიაზროთ, არ ვიფიქრეთ, ხო? ესე იგი, ჩვენ ვერ მოახერხებთ ეროვნულ დონეზე ამ სტრატეგიის აკეთებას. ახლა მე მოგახსენებთ, რომ არის ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია International Alert, რომელმაც ჩაატარა კვლევა, რომელიც შეეხებოდა აფხაზეთის მონაკვეთს. ამ კვლევის შედეგი არის ესეთი, რომ აფხაზეთის მონაკვეთი თურმე, ესე იგი, რენტაბელური ვერ იქნება. ხო, ახლა მე კითხვას ავსვამ ახლა, როდესაც პატარა მონაკვეთს აიღებ რაღაცა სისტემის, როგორ შეიძლება, თავშოთ ის იყოს რენტაბელური, არა რენტაბელური, თუ არ განიხილე ჰოლისტურად, ფიანად, ესე იგი, ერთიანი სისტემის კონტექსტში. თუ ერთხელ ჩიფი აქეთ არის, ყველაფერი ჩიფია, აგერ სომხეთის და აზერბაიჯანის ურთიერთობების და გამოდარჩენ, ხო? მაშინ ეს არაფერი არ გამოვა, ესე იგი, სულ ვიქნებით აი ამ მდგომარეობაში და მე პირველი, ბატონო დავით, მაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენი მზადყოფნის თაობაზე მაინტერესებს, თქვენი თქვენი და თქვენი ორგანიზაციის, თქვენი კურსელების, თქვენი მეგობრების. რამდენად რეალური არის, რომ ჩვენ ესეთი გეგმა შევქმნათ? ხო ვიცით, ახლა რომ მაგალითად დავიღოთ ევროკავშირი, ხო? სხვა უშოთ სწვილი აქტორები, რომლებიც დაინტერესებულები არიან გარკვეული გრანტების დაფინანსების მეშვეობით, რომ მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, სტრატეგიული გეგმები შეიქმნას. დიახ. რატომ არ შეიძლება, რომ ჩვენ სახელმწიფო სტრუქტურების და პოლიტიკოსების გარეშე, ვთქვათ, მეცნიერებმა და ექსპერტებმა გაუბედოთ და გავაკეთოთ და შევქმნათ ეს გეგმა? ბატონო ალექსანდრე, უბრალოდ აი ერთს დავასრულებდი ჩემ აზრს, იმასა დაკავშირებით, რასაც საუბრობდი. როცა ანუ ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციიდან ძალიან ბევრი ძელვადიანი პროექტები ყალიბდება. მაგრამ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მთავრობას ეს კომიტეტზე და გადის, შემდეგ ეტაპზე გადის, მაგრამ იქ ჩერდება. როცა სურვილი ამ შემთხვევაში არ არის არც ზემოდან, არც ქვემოდან, ესეთი დაკვეთები ამ შემთხვევაში საკუთარი ნებით გაკეთებული პროექტები, რომელიც რა თქმა უნდა ეს განავითარებს სხვადასხვა მიმართულებას, არ არის ინტერესი. უბრალოდ ვერ გაიტანთ ამას.
ეს შეიძლება იყოს ეს მე ვერ დაგეთახმებით თქვენ და გეტყვით რატომ რა მენეჯმენტის თემაა იცით თუ მე შევქმენი პროექტი პროექტის შექმნა მხოლოდ იმ ნაწილს არ გულისხმობს რომელიც ჩემ სტრატეგიულ ხედვას შეეხება არამედ ნებისმიერ პროექტს აქ ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი როგორც არის იმპლემენტაციის დისემინაციის გეგმა ანუ რომელიც ხელს უწყობს ამ პროექტის გატარებას თუ მე შევქმენი პროექტი რომელსაც არ ძალუც ესე იგი რაღაც იერარქიული სისტემის გავლა ესე იგი მე სულად ვიმუშავ ესე იგი ბოლომდე ვერ ვიმუშავ პროექტის შექმნა გულისხმობს მაგალითად იცით რომ არსებობს ცნება ესე იგი თეთრი წიგნის მწვანე წიგნის არსებობს პოლიტიკური ნებას არს გასაგებია მაგრამ პირველი ბატონო ჯერეთი რადაც მე ხავ საუბრობ ხო ეს არ შეხავ ხო საქართველოს და ახალ პოლიტიკურ ნებას ხო საუბარი არის მაკრო სისტემებზე ხო აქედან გამომდინარე ხო თუ ჩვენ ვერ გავთივართ და ხანდახან ესე იგი ვერ ვახერხებ ჩვენ საკუთარ ხავრობასთან ეფექტურ ურთიერთობას მე ჩემი გამოცდილება გამომდინარე ხედავ და ვიცი რომ ჯობია რომ საერთაშორისო დონეზე უფრო იოლად გავიტანონ და საერთაშორისო დონიდან შემოვიდეს მე ფაქტობრივად იგივე მთავრობაში ხო ესე იგი ჯერ ერთი და მე კიდე გარდა ამისა ესე ვთქვათ ინტერესები ხო ინტერესთან ეს შეჯახებები კონფლიქტები ხო სხვა სხვა ჯგუფები იმათი გათვალისწინებაც ცივილიზებულ ჩარჩოში შესაძლებელი არის ხო კაპიტალიზმი ახსენეთ კაპიტალიზმი გარდა რა გარდა მაგისა რა არის ეს რომელიც ითვალისწინებს ხო და ჯგუფების ინტერესი რა თქმა უნდა კრიმინალის და კორუმპირებულ გარიგებზე ხარ არის საუბარი საუბარი არის კონკრეტულ ინტერესთა ჯგუფებზე რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ გარკვეული ინტერესები ამა თუ იმ სტრატეგიაში ან არ ჰქონდეთ და საპირისპირო ინტერესები ჰქონდეთ რომ მეც ახლა ინტერესი იყო საერთოდ არ ამუშავე საქართველოს რკინიგზა აქ ეს არის როგორც სატრანსპორტო კომუნიკაციების სფერო და მომიჩნევა დარგებიდან იგივე შეიძლება იყოს პოლიტიკური ინტერესი ან სამხედრო ინტერესი ისე რომელიცაც ქვეყნის ასო ფაქტორის ხო გასაგებია ჯგუფებზეოთ მოკავშირე ხო მოკავშირე შემიძლია ხომ კი პასუხოთ? ძალიან. მადლობთ კითხვისთვის. საინტერესო შეკითხვა, მაგრამ მე გიპასუხებთ ასე. თავრობის სახელმწიფოს მხარდაჭერის გარეშე არასამთავრობო ორგანიზაციებს, აი ჩვენისთანა ხალხს შეუძლია მოამზადოს მხოლოდ კონცეფციის დონეზე. საქართველოს კინიგზის განვითარების კონცეფცია. მაგრამ სტრატეგია, სამოქმედო პროგრამა რომ შეიქმნას, ამას უკვე სჭირდება სხვა ტიპის მოქმედებები. ამას სჭირდება უკვე არსებული მდგომარეობის ანალიზი, რასთან გვაქვს ფაქტობრივად საქმე, რა არის ჩვენს ხელში, რა აქტივებს ფლობთ, რა მდგომარეობაშია ეს ყველაფერი. ამას უკვე თანხები სჭირდება. ძალიან დიდი რაოდენობის თანხას სჭირდება, რომ ჩვენ შევისწავლოთ გარდაბნიდან ზუგდიდამდე და ბათუმამდე სარკინიგზო სივცის სარკინიგზო ქსელის მდგომარეობა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სარკინიგზო ქსელის განფენილობა დიდი არ არის და ის დაახლოებით 1500 კილომეტრს პარავს, მაინც ძვირადღირებული ფუფუნებაა ეს. მაგრამ გეტყვით უფრო მეტ. აზიის განვითარების ბანკმა ამისთვის თანხა გამოხო. თანხა ათვისებულია. სტრატეგია დევს ლევს თაროზე, ოღონდ თაროდან არ გამოავთ უკვე. არაიღეს. ეს იგი სტრატეგია არსებობს? სტრატეგიას შემუშავებული, გაკეთებული არსებობს, ოღონდ პროფესიონალების კრიტიკას ვეღარ უძლებს. ანუ რა მოხდა ასეთი? ფაქტობრივად რა მოხდა? მე როცა სტრატეგიას გავეცანი, რაღაცნაირად ჩამივარდა ხელში. მე მივხვდი რომ ეს დოკუმენტი ქართულ ენაზე როცა წავიკითხე მივხვდი რომ ინგლისურიდან არის ნათარგმნი. ანუ სტრატეგია ინგლისურენოვანმა ადამიანმა დაწერა. ანუ სტრატეგია დაგვიწერა ჩვენ უცხოელმა, იმიტომ რომ ჩვენ ამის პროფესიონალი ხომ არ გვყავს ფაქტობრივად. ამიტომ ხელში ჩამივარდა დოკუმენტი ტექნიკურად გაუმართავი. ანუ როცა წავიკითხე, ნუ თავი დავანებოთ იქ რაღაც არასწორ სტრატეგიულ ხედვებს და რაღაც პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის ევროკავშირის სარკინიგზო განვითარების სტრატეგიასთან. ანუ საერთოდ გათვალისწინებული არ იყო მაგალითად ევროპის კავშირის განვითარება. საერთოდ გათვალისწინებული არ იყო მაგალითად ახალი აბრეშუმის გზა, ერთი გზა, ერთი სარტყელი ჩინეთის. საერთოდ გათვალისწინებული არ იყო შუაზიის ქვეყნების განვითარების სტრატეგია ამ მიმართულებით. ეს დოკუმენტები არსებობს. ეს რაც ჩამოვთვალე, ეს დოკუმენტები ხელმისაწვდომია არსებობს და არაფერ დიდ პრობლემას ჩვენთვის, ქართველებისთვის
არ წარმოადგენს მით უმეტეს როცა აქ ცოტა ტვინის მუშაობასთან არის დაკავშირებული ისეთა სირცხვილია ახლა რა პრობლემა უნდა ქონდეს ქართველ ადამიანს დაჭდება და შეისწავლის და გააკეთებს ხო არაფერი პრობლემა მაგრამ აქ არის სხვა რაღაცა ფული ათვისებულია დაახლოებით იცით რამდენ ხალხია საუბარი პირველად 2 მილიონი ალბათ ხო არაბე 600 მილიონზეა საუბარი ეს არის უზარმაზარი თანხა აზის განვითარების ბანკის არის ეს არის სასწაული აღარ რაღაცა რა ათვისებულია ეს თანხა დოკუმენტი არ არის ფაქტობრივად არ არის და ჩვენ გვაქვს საქმე ამისთან არა ეს არის საქართველო ხო ნუ ეს არის სერიოზული განაცხადა 600 მილიონის იგი ხო ეს წარმოიდგინეთ კარგი ახლა რაღაცა და აი სახელმწიფოს დაუბრუნდეთ და მე გეთახმები სახელმწიფოსთან მე ახლა ვთქვათ სახელმწიფო და თავრობის წინააღმდეგი კი არა ვარ, მე უბრალოდ ბიუროკრატიის წინააღმდეგი ვარ, რომელსაც ვიშვათ იქცევა, თორემ პატიოსანი და კარგი ადამიანი მოიძებნება თავრობაშიც. მე გეკითხებით რას, ეხლა აი ბატონ თქვენ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ იცნობ ამ საკითხს თემას და ჩვენ ვისაუბრი ამაზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურზე. ხო, ეხლა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მისია და ფუნქცია არის გარკვეული დარგების და მიმართულებების შემოწმება, გადამოწმება, შეფასება, აუდიტი, რასაც ქვია ამას, ხო? იქ არა ლაპარაკი ხოლმე ფინანსურ აუდიტზე, იქ არის სისტემური აუდიტი, ხო? რატომ არ შეიძლება დავუშვათ, ჩვენ ფაქტობრივად მოვითხოვოთ, როგორც მოქალაქეებმა, როგორც ორგანიზაციების ხელმძღვანელობა, სახელმწიფო აუდიტი ფაქტობრივად შეიქმნას და ესე იგი აი ამ დახს რაღაცა ეშველოს. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვესმის ახლა ბატონ დავითის და ესეთი ტიპის ინფორმაცია რომ 600 მილიონი უშუალოდ დოლარი თუ ევრო თუ რაღაცა უშველებელი თანხა გაიხარჯა და ესე იგი არანაირად არ შეგვეს ხო ფაქტობრივად ჩვენზე არის ჩვენ კისერზე არის ხო ეს თანხა ხო ესე იგი ეს ყარაუს ამიტომია ალბათ ხო ეს თანხა ხო ფაქტობრივად ჩვენი ჩადებული თანხა არის ხო ჩვენი შვილების ჩვენი შვილიშვილების ის არის ხო ესე იგი, ადგილი აქვს გარკვეულ უშუალოდ დესტრუქციას, დივერსიას აკადგილი, ხო? ეს დივერსია არის, ეს ამ ამით შესაბამისი სტრუქტურები უნდა ინტერესდებოდნენ, ალბათ, ხო? აქედან გამომდინარე, ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ აი რა უდგას ბატონო თქვა, წინ რომ ესე იგი, აუდიტის ეს მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა იყო ამოქმედებული მაგ მიმართულებით. მე სულეთ უერთდები, რა თქმა უნდა, იმზადყოფნას რომ შეიქმნა საერთო და უშუალოდ ამ შემთხვევაში ორგანიზაციული ხედვები და ორგანიზაციებმა მიიღოს მონაწილეობა გარკვეული თუნდაც ამ შემთხვევაში ჩემო ორგანიზაციამ ეკონომიკური ნაწილის ჩამოყალიბებაში მიიღოს მონაწილეობა დიდი სიამოვნებით მზადყოფნას ვაცხადებ რაც შეეხება თქვენ შეკითხვას აუდიტის სამსახურის მონაწილეობა თვითონ სახელმწიფო კომპანიების გაკონტროლებაში ამ მიმართულებით აუდიტის სამსახური ჩვეულებრივად დებს დღეს ინფორმაციას და ეს ინფორმაცია არის ძალიან სუდი ინფორმაცია რა თქმა უნდა თვითონ რკინიგზის მიმართულებით იმიტომ რომ სუდი მდგომარეობა იქ და ეს ამ ინფორმაციის გაზიარება ამ შემთხვევაში თვითონ თავრობას რადომღაც არ უნდა იმიტომ რომ ეს ინფორმაციები იდება არა მარტო დღეს არამედ აუდიტის სიმას აღარ უწევს ეს გიდა თქვათ ანგარდი ახ ანგარის არ უწევს ინფორმაცია ამ შესახებ კვლევა ხდება შესაბამისად ეს კვლევა იდება და საჯაროც არის ეს კვლევები მაგრამ გამოსწორება სიტუაციის არ ხდება ანუ დაინტერესება არ ხდება ანუ აქ სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე, რომელსაც ქვია პოლიტიკური ნება, ამ მიმართულებით, რაც ნაკლები არის პოლიტიკური ნება, რომ გამოსწორდეს. მეცაც გეტყვით, ათობით სახელმწიფო კომპანია გვაქვს, რომლის 100% ყველა არის წამგებიანი. სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებენ ისინი დაფინანსებას, წლებია უკვე ეს წინა ხელისუფლებიდან მოყოლებული და ალბათ იმის წინა ხელისუფლების დროსაც წლებია უკვე სახელმწიფო საერთაშორისო ამ შემთხვევაში ვალი აქვს აღებული ამ კომპანიებს დაახლოებით 1 მილიარდი და ყოველწლიურად ფინანსდება დაახლოებით 700 მილიონით. მაგრამ ეს კომპანიები ყოველწ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მაგრამ ეს კომპანიები გადის ყოველწლიურად წაგებაზე. და ტენდერი ხდება, ესე იგი, მათი ეს თუ როგორ ხდება, ესე იგი, ამ თანხებთან წვდომა, ტენდერის სახით თუ როგორ, თუ როგორ მტკიცდება მათი ბიუჯეტი, რანაირად ხდება ეს? ჩვენ ვართ ყოველ
წლიური ბიუჯეტი მოთხოვილება იწერება თვითონ კომპანიაში, შიგნით რომ ჭირდება, ნუ ჩვეულებრივი ბიუჯეტი. საბიუჯეტო ორგანიზაცია ასე გამოდის. საბიუჯეტო, კი, ეს საბიუჯეტო ჩვეულებრივი ორგანიზაცია, ყველა მიწის იქ რა ხდება, მაგრამ შესაბამისად გამოსავალი არ არის. მე ვფიქრობ და არა მარტო ჩემი სამეგობრო ამ მიმართულებით, რომელიც ასევე როგორც ბატონმა გოჩამ მაგისტრატურის დასრულების შემდეგ შევიკრიბე ჩვენ და გავერთიანდით გარკვეული კვლევითი ჯგუფი შექმნით ეკონომიკური პოლიტიკის ექსპერტთა ცენტრი, ეს მეორე ორგანიზაცია, რომელიც ხელმძღვანელი გახლავართ და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, როგორ შეიძლება ამის გამოსწორება. Da gamosoreba aris ert-ერთი გზა იმისა, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში გარკვეული მიმართულებით ეს სახელმწიფო კომპანიები იქნეს მომგებიანი და ეს არანაირად არ იქნება სახელმწიფო ხელში მომგებიანი. არანაირად არ იქნება. ამის 30 წელი ფაქტიურად ჩვენ გამოცდილება გვაქვს და 30 წლის განმავლობაში ეს კომპანიები არის წაგებაზე. თვითონ სკეპტიკურად შეიძლება ვინმე იყოს ამის მიმართ განწყობილი და მას ვეტყვი ესეთ რაღაც კითხვას დაუსვამ, რომ თუ ძალაუფლებას ფლობს დღევანდელ დღეს და ყოველი მთავრობა ამ სახელმწიფო კომპანიებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ამორჩეველი იქ და თავის ოჯახები და დიახ, თუ დაუშვათ ამ შემთხვევაში მთავრობას აქვს ეს ძალაუფლება ამ კომპანიებით და არა მარტო ამ კომპანიებით, რომელიც დასაწყისში ჩამოთვალე იმ რესურსებით, რომელიც სახელმწიფო ბალანსზეა და არ უნდა იყოს ესე და რიგით, საბჭოთა კავშირი მიბოძა და შემდეგ უნდა დაუბრუნოს ჩვენს მოქალაქეებს. რატომ დათმობს რომელიმე მთავრობა ამ ძალაუფლებას? არანაირად. ეს მთავრობა და არც მომდევნო მთავრობა, არც შემდეგი მომდევნო მთავრობა. ამის საზოგადოება ვარცებობთ. და მთავრობა არის სოციალური ინსტიტუტი, რომელიც ჩვენ უნდა გვემსახურებოდეს. აი, მაგით დავუშვათ. დიახ. დიახ, გეთანხმებით. ჩვენ ფაქტობრივად ამას ვერწვით, ბატონო ღია. მაშინ ბატონო ალექსანდრე, სულიად გეთანხმებით, საზოგადოებას აქვს იმის ძალაუფლება. იმის ძალაუფლება აქვს საზოგადოებას, რომ ეს ძალაუფლება მთავრობებს გამოგვიჯოს ხელიდან და მათმა დაიბრუნოს ეს ძალაუფლება. შემდეგ უკვე მთავრობაში წასვლა და ამდენი პარტიის ჩამოყალიბება უკვე აღარ იქნება რომ იტყვიან ჭყალებში პოპულარული, ხო? და დღესავე 250 პარტია ჩამოყალიბდა. ყველა ამისთვის იწვის, რომ მთავრობაში მოვიდეს და შესაბამისად იმ რუე რესურსებთან კონდეს ცნობა, რა რესურსებიც ამ შემთხვევაში გააჩნია სახელმწიფოს. უბრალოდ ქვეყანას და მეორე სახელმწიფო მას განაგებს. ეს არის უზარმაზარი რესურსები. თქვენ გინახეთ პალამუჩი ვინმე მოხდეს და შემდეგ მილიონერი არ გახდეს, როგორ 3000-5000 ლარით. გამოდიდინები ინახია ეგეთი. ხო, ერთეულები არის, რა თქმა უნდა, პატრიოსანი. მომისმენა კიდე ცოლში როგორ ეჭხურებოდნენ მათ, ესე თქვა. ესე იგი გაარჩიო. კი. ეს ერთხები. პატრიოსანი. ეს ძირითადი პრობლემა ეს არის. აუდიტი არსებობს, ის დასვნას დევს, მაგრამ კითხულობ შემდეგ რეაგირება არ ხდება. გასაგებია. ბატონ დავით, ესე იგი, ანუ ჩვენი განაცემის სახელწოდება მეცნიერება და ინოვაციები. ამიტომ მე ინოვაციური პროდუქტის შექმნას გთავაზობთ, ხო, კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ შევკრათ ძალისხმევა და კონცეფციას დავარქვით ამას პირველადი პროდუქტი თუ უბრალოდ სამუშაო ჯგუფი შეიქმნება, მე ვფიქრობ, სხვა ადამიანებიც და ორგანიზაციებიც დაინტერესდებიან ამით, ხო, ესე იგი, რომ შეიქმნას გარკვეული გუნდის სტრუქტურა, რომელიც რეალურად წარმოადგენს გარკვეულ ხედვას. უბრალოდ თქვა თქვენ ჩვენი შეგეძლოთ ხედვა წარმოადგენილი ძალიან კარგად ამას ხედავთ. უბრალოდ სხვა ორგანიზაციებს უ გამოთქვა თავისი აზრი, გავაერთიანოთ ეს უკულაფერი, ავიღოთ საფუძვლად შესაძლებელი ეს 600 მილიონიანი პროექტი და მოახდინოთ მისი სრული რევიზია თუ ექვემდებარება რემონტს. ეგი კი შეიძლება რაღაც მასში მოახერხოთ, ესე იგი მაგ პროდუქტის ასე თქვათ კორექცია და ასე შემდეგ, ხო? ესეც ვარიანტია, რა თქმა უნდა. ო, იმიტომ რომ ეხლა ჩვენში ოდარჩეს, ოდესაც ამხელა თანხები ინვესტიცია ხდება, აი გახსოვთ ბაქო თბილისი ჯეიხანის პროექტი და ასე, ხო? გარკვეული პროცენტი, გარკვეული უშუალოდ რაოდენობა თანხების მიდის პირველ ეს ექსპერტიზაზე და საზოგადოებრივი აზრის შესწავლაზე. ხო, მაგრამ მე მგონი ეს გავიგე თქვენთვის ოფიციალურად არც ხვიჩვენ ვიცაქავართ, არავის არ უკითხე, ესე იგი როგორ ჯობია და როგორ არ ჯობია, ხო ეს? არა. რა თქმა უნდა. ანუ აქ დარგოლები არის საზოგადოება. არა, მაგრამ გარკვეული სახის საინტერესო სამუშაოები იმ პროექტის ფარგლებში ჩატარებულია, რომლის გამოყენება რა თქმა უნდა შეიძლება.
ძალიან კარგი. აი მაგალითად მე ძალიან ვარ დაინტერესებული ისეთი საკითხებით, როგორც არის კონფლიქტების მოგვარება არსებული და უსაფრთხოების საკითხები. მე მიმაჩნია რომ თუ რეგიონალური ბაზარი არ შეიქმნება, კავკასიური უშუალოდ თანამშრომლობა, კოოპერაცია, ხო? ჩვენ ცალკე ეს მცირე ქვეყნები ბევრს ვერ მოახერხებთ ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, ხო? რომისაც ნავთობი რა არ უნდა ბევრი ვილაპარაკოთ, რაც არ უნდა ბევრი ვილაპარაკოთ, ფაქტობრივად ჩვენი დერეფანი სატრანსპორტო, როცა სულ ვამბობთ ამ სატრანსპორტო დერეფნის შესახებ, ეს არის კასპისა და შავი ზღვის დაკავშირება. ეს არის პირველესი ფუნქცია. ხო, აი ეს არის ამ აი ზუსტად მაგით მინდა დავიწყო რა, ხა კასპის და შავი ზღვის დაკავშირება, ხო? მინდა შევეხო ორ, ასე ვთქვათ, ორ კონტექსტს. და პირველი კონტექსტი ეს არის ცუდი, მეორე კარგი. აი ცუდიდან დავიწყებ ვე. მაგალითად, ეხლა კორონავირუსი თუ არ ჩავთვით, ესე იგი თუ მოძრაობთ თბილისიდან ბაქოში ან ბაქოდან თბილისში, ეს რა კოშმარი ფინიქსი. ხო, ეს არის საღაც, არ ვიცი, 2 საათიდან 5 საათამდე საზღვარზე გაჩერებები და ხო, ესე იგი უამრავი ადამიანი კარგავს დროს. რა ესე იგი დროს ჩვენ საზოგადოებაში, ესე იგი სხვა შეს ბატონია, თქვენი აზრი მაინტერესებს, მე დროსთან დაკავშირებით. თქვენი საექსპერტო ჯგუფი თუ არამატერიალურ რესურსებს იხილავს, უფრო დრო არამატერიალურ რესურსებს, მაგრამ მას ეკვივალენტი გააჩნია, ხო, ეკონომიკური ეკვივალენტი გააჩნია, ხო? შესაბამისად, ესე იგი რამდენი არის დანაკარგი დროის მომხმარებლის, რომელიც სარგებლობს აი ამ ბაქო თბილისის იმით, ხო? მატარებელს, ხო, ეს გასათვლელია წელს გამავლობაში. რა კეთდება იმისთვის, რომ ესე აი ამ საზღვარზე ეს პრობლემები მოგვარდეს და ასე არ იტანჯებოდეს ხალხი. ეს პირველი კითხვა არის, რაც შეეხება პრობლემატიკას და მეორე კითხვას დავსვამერევე, რომელიც შეეხება განვითარების იდეას, რაც ჩვენ ორგანიზაციაში არის, მაგრამ შეიძლება ერთი რაღაც გითხრათ საზღვართან დაკავშირებით. გარდაბნის საზღვარზე მეორე მხარეს, აზერბაიჯანის მხარეს არის ბეუქი ასეკის საფრთხე. აზერბაიჯანის რკინიგზასა და საქართველოს რკინიგზას შორის არსებობს სარკინიგზო შეთანხმება. აღნიშნული შეთანხმების თანახმად მატარებლების გადაცემის სადგურად დადგენილია ბეუქიასიკი. სინამდვილეში ცხოვრებაში, პრაქტიკაში რა ხდება? საბაჟო შემოწმებას გადის როგორც გარდაბანში ეს 2 საათი, როგორც ბეუქიასრიში ეს 2 საათი. ჩვენი თანამშრომლები რკინიგზის თანამშრომლები ყოველდღიურად გადადიან ბეუქიასეკში, იქ ჩვეულებრივი რაზმი გვყავს ჩვენ, ჩვენი ოთახები გვაქვს იმ სადგურში, ჩვენი კონტინგენტი მუშაობს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მატარებელი როცა შემოდის გარდაბნის სადგურში, გარდაბნის სადგურში იწყება სასაზღვრო პროცედურები ხელახლა, თავიდან. მიხვდით, თუ ანუ 2 საათი პლუს 2 საათი სადგურის გადაკვეთას მატარებელი ანდომებს 4 საათის განმავლობაში. ასეთი რამ სხვაგან ერთი საზღვარია და 2 სასაზღვრო სადგური. და რა არის ბიზნესი ამისი? არაფერ, ბიუროკრატია. ანუ ქართველები მებაჟები აქეთ არიან, მაგათ სხვა სისტემა აქვს, მაგათ სხვა მიდგომა აქვს. ანუ ქართველი მებაჟე და აზერბაიჯანელი მებაჟე ერთმანეთის გვერდით არ დგება. ანუ საბაჟო შეთანხმების შეუთავსებლობა. შეუთანხმებლობა. შეუთანხმებლობა. შეუთანხმებლობა თუ შეუთავსებლობა არის? შეუთავსებლობაც არის პრინციპში. მართალი ბზანდები თქვენ. იმიტომ რომ ჩვენი საბაჟო სისტემა ასეთ ისე რაც არ უნდა იყოს, მაინც უფრო მაღლა დგას ვიდრე აზერბაიჯანი. იქ საბჭოთა კავშირია, იქ ქტამის ქვეყანაა იქ. იქ ხელიდან ხელში გადადის ქტამი. ეს ხო ჩვენ რაღაცნაირად გარკვეულ დონემდე მაინც შევამცირეთ ამ დონეზე. აი ამ სივრცეში მაინც არ არის, იმიტომ რომ ადრე იყო საბჭოთა კავშირის დროს, მე როცა დავიწყეთ, ფეხი ავიდგი, მანამ იყო, მაგრამ ეს მეორე შემოთავაზებას გთავაზობთ ორივეს კოლეგებო, რომ ესე იგი თქვენც და მეც ყავს ბევრი მეგობარი აზერბაიჯანში, ექსპერტები, საინტერესო პიროვნებები. მე ფიქრობ, რომ ჩვენი კომუნიკაციისთვის, აი ეს სპეტებს შორის ურთიერთობის საბავში, იქნება კარგი, რომ ჩვენ აზერბაიჯანულ ქართული ჯგუფი შევქმნათ, რომელიც აი ამ საკითხს შეისწავლის და პრეზიდენტების დონეზე ფაქტობრივად თავრობის ხელმძღვანელების დონეზე ამ საკითხს დააყენებს. და იმიტომ რომ ეს არის ორ ერთ შორის ფაქტობრივად ურთიერთობების საკითხი, ხო? საკომუნიკაციო თემა არის. აქ ამას გააჩნია ეკონომიკური, პოლიტიკური, ზნეობრივი თუ გდებავთ, ესე იგი ელემენტები, ხო, ესე იგი სიცხეში როგორი არის, რომ ესე იგი ადამიანი, ბავშვიანი, კალი, შეიძლება ფემიზმეთ იყოს, შეიძლება ავადმყოფი ადამიანი იყოს, აი ამ მდგომარეობაში ჩააყენოს. ესე ანტიჰუმანური ფაქტობრივად
აქტი რაც ხდება ესე იგი საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარზე წლების განმავლობაში რა ეგ რა არის ახალქალაქის სადგურში მატარებლის მემანქანე 12 საათი ელოდება საწურთო ვაგონების საბუთს 12 საათი და თურქებს ამოუვიდათ და ეს ფუნქცია გადააკარცხე იქ ასეთი ბრუნვა ესე ადამიანების ასე ვთქვათ ზავრების არ არის როგორც ბაქოთბილი იქ არის სატრანსპორტო წმინდა საწურთო საწურთო სისტემა იქაც არ უნდა იყოს ბუნებრივია და თუ წიდავდები ერახართ ხო ჩვენ შეგვილი აზერბაიჯანო კოლექტივთან ეს საკითხი დავაყენოთ ერთად შევხვნათ ესე იგი ეს ხედვა და დავანახოთ ორივე მთავრობასო ჩვენ თანამშრომლობა გვინდა ხო ესე იგი თუ ჩვენ კარგ რაღაცაზე არ ვიფიქრეთ თუ ჩვენი ეკონომიკა ეს არ არის ეკონომიკა რეგიონული ეკონომიკა რომ ჩვენ ეს ბარიერები მოხსნათ იქ სადაც არ არის საჭირო არ იყოს სხვაგან სადაც საჭირო უნდა იყოს ეს ბარიერები ბუნებრივი თუ კორონავირუსია ბუნებრივია იქით თუ პრომეტია და აქეთ დაკლები არის არ უნდა იყოს შემოდინება იქიდან და კონტროლი უნდა იყოს კაცრი ანუ მიმართულებით ეს 200-ზე არსობს ამას დაკავშირებით როგორ ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით ბატონო თქვენ? არ არის ცუდი იდეა. მიესალმები რა თქმა უნდა ყველაფერს რაც ფერმის ასიკეთოთ იქნება ერთად. ედა ცუდი დააც კარგი გამოვარდნენ ჩვენ. ეხა კარგზე ვილაპარაკოთ. ესე აი მე რა მაინტერესებს ბატონო დავით ესე იგი ძალიან ბევრი ჩვენი აზერბაიჯანელი მეგობარი ასე ვთქვათ სამხულობით მიდის ჩვენი ასე ვთქვათ შავი ზღვის კურორტებზე რა დასასვენებლად რა. ხო, ну, აი ამ სიტუაციაში ხო ვისაუბრეთ აი ამ 2-4 საათიან პრობლემაზე, მაგრამ მე ვარ ინფორმირებული, რომ ბაქოდან აქსტაფამდე არის ესე იგი სწრაფი ელმავალი, ეხლა ახალი უშუალოდ გაიყვანეს ხაზი და შესაბამისად სწრაფად ახერხებენ მოდერნიზაცია გაუკეთეს. მოდერნიზაცია გაუკეთეს. სარკინიგზო ხაზი და ოდნავ სიჩქარე გაზარდეს, კი. ეხლა იდეალური ვარიანტი რომ გავიხილოთ, ასე ვთქვათ, პროექტის, ხო, ესე იგი, აი ეს ჩვენ შემუშავებული გვაქვს როგორც იდეა, მაგრამ აი ჩვენებულ თენგიზ დონაძესთან რომ საუბრობთ, ის სუსტად გვესაუბრებოდა იმ ტექნიკურ პრობლემებზე, რაც ამ პროექტს ფაქტობრივად ართულებს, რა. ამ პროექტის განხორციელებას. ანუ საუბარი არის ბაქო, თბილისი, ბათუმის, ესე იგი, სწრაფ სარკინიგზო კომუნიკაციაზე. ესე იგი, თქვენი აზრი მაინტერესებს მე ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, რა პრობლემებთან არის ეს დაკავშირებული, აი ამ იდეის განხორციელება, მთელი მსოფლიო უამრავ ქვეყანაში, ესე იგი, გადასული არის აი ამ მთელი ევროპა, მთელი კომუნიკაციების სარკინიგზო, ასე ვთქვათ, აი ამ სწრაფი ელმავლობები არის აწყობილი და აი რატო არ შეიძლება ჩვენთან რეგიონში მოხდეს ესე იგი აი საკომუნიკაციო ქსელის შექმნა? რატომ არ შეიძლება თული ლანდშაფტის? არაფერი ლანდშაფტის პრობლემა არ არის, ჩინელებმა ეს მოაგვარეს, იმიტომ რომ სამარკინიგზო ხაზი მათ გაყავთ, ასე ვთქვათ, ესტაკადებზე და სპეციალურ ჯებირებზე დგამენ ამ იმას, არაფერი ინარჩუნებენ მიწას. ინარჩუნე ანუ ადამიანებმა რომ დაამუშაონ მიწა ან ცხოველმა რომ იმოძრაოს ის დგას სპეციალურ ჯებირებზე აი ეს სარკინიგზო ხაზი მიუყვება მდინარეების ხეობებს აი და ჩვენ ხეობებს რომ გააყოლოთ თქვა სიტყვაზე ძალიან ვიწრო ზოლი ჭირდება მაგას საავტომობილო გზაზე უფრო გაცილებით უფრო ვიწრო ზოლი პირდაპირ მისწრება ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა რომ თქვენ გზავრი ჩამოიყვანოთ თქვათ ბათუმიდან ან ზუგდიდიდან საათნახევარში თბილისში. მაშინ თქვენ თბილისში საცხოვრებლის პრობლემას მოხსნით. მიხსნით. რამდენი ავტომობილი დააკავდება? ხაშურიდან თბილისამდე მოიხსნება საცხოვრებლის. ანუ ეს როგორი თემაა? ანუ პირდაპირ ამის უყუგებაზე, დახარჯული თანხის უყუგებაზე კი არ უნდა იყოს საუბარი. საუბარი უნდა იყოს გვერდით ეფექტებზე. გვერდითი ეფექტები იქნება იმდენი, რომ ადამიანი ლონდონში დგება კაცო იმას რა ქვია ყავას მატარებელში სვამს და ლექციას მატარებელში ამზადებს და ჩადის პარიზში და ლექციას კითხულობს და ბრუნდება უკან. ჩვეულებრივი ამბავია ეს. ეს არ არის ხომ ისეთი მითი და რაღაცა ზღაპარი, რომლის განხორციელება შეუძლებელი იყოს. ანუ high speed ეგრეთ წოდებული დიჭკარული რკინიგზა, ან სწრაფი რკინიგზა, როგორც გინდა დავარქვათ, ეს რკინიგზა ვითარდება მსოფლიოში და სხვათა შორის თურქებს აქვთ გეგმა, თურქეთი იმიტომ ვახსენე რომ ეს მეზობელი ქვეყანაა და ერთ-ერთი პირველ ადგილზე დგას აი ასეთი სახით რკინიგზის განვითარების მხრივ ევროპაში, რომ მათ აქვთ ასეთი გეგმა, რომ შავი ზღვის გაყოლებით სარფამდე ამოიყვანონ ასეთი რკინიგზა.
ხარსამდე უკვე დამტკიცებული გეგმა აქვს და პირველი რაც მახსენე ეს არის უკვე ნუ იდეაში აქვს ასეთი გეგმა ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროში ხოლო ეს ხარსამდე უკვე მშენებლობა მიდის ანუ მუშაობენ იმაზე რომ სწრაფი რკინიგზა ხარსამდე ამოიყვანონ ეს ევროპული რკინიგზა 600 მილიონიანი ის რომ შეიქმნა იქ იყო ამ სწრაფი რკინიგზის განვითარებაზე საერთოდ ამაზე კი არა საერთოდ არ იყო ისეთ ელემენტარულ რაღაცებს საუბარი რომ ეს სტრატეგია არ ვარგოდა და მაგითო შემოდეს მიხვდნენ წინააღმდეგობას მე დამიბარა ერთ-ერთმა რკინიგზის ხელმძღვანელმა და თხოვა მაგ გამეკრიტიკებინა აი ეს ნაშრომი იქიდან მოხდა ჩემს ხელში ეს დოკუმენტი და პატივიეცი იმ ადამიანს პატივიეცი ქვეყანას და თავს საკუთარ თავს კაცო ავიღე და შევისწავლე ეს დოკუმენტი არ ღირს კაპიტალ არაფერი არ არის ის ა გარდა იმისა რომ აი იმას რაც თქვენ ბძანეთ დასაწყისში რომ რაღაცა ტიპის ანალიზები და კვლევებია ჩატარებული აი ეს კი გამოადგება ადამიანს და იმ ჯგუფს ვინც ამაზე იმუშაობს ეს კავკასიური განზომილება ბატონებო ეს კი აი ჩვენ მზად აგვაქვს პროექტი რა მაგასთან დაკავშირებით ბატონო თქვენს ამაზე ვისაუბრე ესე იგი ეს შეეხება კავკასიური ასე ვთქვათ რკინიგზების კონსორციუმის შექმნას სტრატეგიაში რა თანამშრომლობით ახლა რაც უდებთ ახლა ჩვენა გარდა ეკონომიკური ეფექტებისა რა პირველ რიგში პოლიტიკურ თემას ვეხებით და უსაფრთხოების საერთო უსაფრთხოების კავკასიური უსაფრთხოების რა აი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამომდინარე იქიდან რომ აი ეს შიში არსებობდა რეანიმაციის ისევ და ისევ აი ამ კონფლიქტების და ამ ტრაგედიების და შემდეგ ხო გადაწყვიტეს რომ შეექმნათ ევროკავშირი ხო გაერთიანება აი ამ ქვეყნების რომლის საფუძვლად აი ამ გაერთიანებას დაედო ცნობილი ხელშეკრულება რომელიც შეეხებოდა ევროკავშირის ფოლადის და ნახშირის ასე ვთქვათ საერთო გამოყენებას და ასე შემდეგ აუ სტრატეგია ხო წარმოებას და ასე ფიქრობთ აი მე და ჩემი კოლეგები მეგობრები რომ ევროპული გამოცდილებიდან ჩვენ რო ეს ავიღოთ მაგრამ ნახშირის და ის ჩავანაცვლოთ რკინიგზით ხო რკინიგზით ხო შესაძლებელია აი ამან ძალიან სერიოზული სტიმული ითამაშოს და შეასრულოს რეგიონული უსაფრთხოების თვალსაზრისით რა ერთიან რკინიგზაზე სტანდარტებზე და ასე შემდეგ ზრუნვა და ამ შემთხვევაში რკინიგზელებს ემატებათ გარკვეული მისია და ფუნქცია ესეთ ეგზისტენციალური ფუნქცია თუ გნებავთ რა ისინი ხოდ მომსახურე პერსონალი კი არ არიან ესე იგი რომ ასე ვთქვათ ჩართონ გადართონ უხელმძღვანელო რაღაც პროცესს ხო არამედ ისინი არიან მსვლელები ფლიან მთელი რეგიონის უსაფრთხოებს რა აი ეს აი ამ კონფერენციის პროექტი ჩვენ გვაქვს მზად დიდი სიამოვნებით გაგაცნობთ აი ამ პროექტს და თუ თქვენც მიიღებთ მონაწილეობას საპროგრამო ნაწილში რა შევიტანოთ როგორ შევიტანოთ ვინ მოვიწვიოთ ესე იგი ამ კუთხით ხო იქნება ჩვენთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი როგორ ფიქრობთ კი სიამოვნებით კი ბატონო კი ბატონო საქართველოსა ჩვენ გადმოგცეთ ესე იგი ამ დოკუმენტს და კიდევ ერთი აი მაგალითად აფხაზეთის თემა და ეს რკინიგზის საკითხები და ბატონო დავით თქვენ როგორც პროფესიონალს კითხოთ რა აი ეს რკინიგზის გახსნის საკითხი უშუალოდ პოლიტიკურად გასაგებია ზოგს არ აწყობს მაგრამ ესე იგი როდესაც ჩვენ საუბრობთ ესე იგი ტექნიკურ გადაწყვეტაზე პრობლემის ძვირი დაჯდება ამ ესე იგი პრობლემის მოგვარება და ტექნოლოგიად რამდენად არის შესაძლებელი და რამდენ ხაში იქ არის გარკვეული მონაკვეთები აფხაზეთის რკინიგზაზე ვიწრო ხეობებია იქ არის რაღაც პრობლემები ტექნიკური თუმცა მე ამ სასოციალურ დაინტერესებულ თვითონ აფხაზეთიდან ვარ გალიდან ყველა ასე გალიდან ვარ ასე რომ ეს ის თემა არ არის რომელიც რაღაცა სხვანაირად უყურებ ამას უყურებ ძალიან გულისკვილით და უბრალოდ ეს აფხაზეთის რკინიგზა ხო მაინც პოლიტიკური თემა ანუ მაგის გახსნა ხო მაინც პოლიტიკასთან არის ბიბლიური და აქედან გამომდინარე მე არ მეჩვენება ახლო პერსპექტივაში სანამ პოლიტიკურად რაღაცა არ გადაწყდება ნუ ბოლოს და ბოლოს კითხვა უნდა ხომ უნდა დავსვათ რის სანაცვლოდ აი იქ რა სარგებელი გვაქვს ჩვენ და როგორ ხდება ეს ყველაფერი ეს ძალიან რთული გადასაწყვეტია
არ ვიცი მე ამის გადაწყვეტის, აი დადებითად გადაწყვეტის პერსპექტივას ვერ ვხედავ. აი მე შემოვატრიალებ აი ამ საკითხს სხვანაირად, რა აი მაგალითად როდესაც სტრატეგიებზე ვსაუბრობ, ხო არის ფუტურისტული კვლევების, გარკვეული კვლევები ფუტურისტული ხასიათის. ანუ აქ თემა ტრიალდება რომ თუ ეს მოხდება ასე, შეიძლება ამას შეცვალოს ეს ისე და ისე რა. ანუ საუბარ რაზე ახლა დაუსვათ შეერთებულ შტატებს შეიძლება აზერბაიჯანს თურქეთს არაწყობდეს ესე იგი სომხეთზე დაუსვათ გარკვეული თვითების გადაზიდვა ხო ესე იგი პირდაპირ ვილაპარაკოთ ახლა ხო კარსი ახალქალაქი ახლა იმისთვის ვაზის ფოთოლის გადასატანად და გადმოსატანად არ არის შექმნილი ხო სამხედრო პოლიტიკური პროექტი არის ეს და დაკავშირებული არის მომავალში ყარსი უშუალოდ ნახიჩევანის ხაზის შეკრასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ამ სამხედრო პოლიტიკურ ბალანსზე რომ ვილაპარაკოთ უფრო ისე ღიად რა თქვენ ახსენეთ თურქული პოლიტიკა შავიზღვისპირეთის მიმართულებით არსებობს რუსეთის პოლიტიკა ეგრეთ წოდებული ოქროს რკალი ხო ზალატოე კალცო ესე იგი შავიზღვის გარშემო ესე იგი რკინიგზის ერთიანი სისტემის შექმნის ხო ესე იგი ეს ხო თემებია ფაქტობრივად ის გარშემოც შესაძლებელია ჩვენ დღევანდელ ოპონენტებს კონკურენტებს მტრებსაც კი ველაპარაკოთ ისეთ კონტექსში რომ ესე იგი მათი ინტერესიც ჩაიდოს ჩვენი ინტერესიც ჩაიდოს და მოგება მოგებაზე ვიყოთ ორიენტირებული და რა იმასე ვინ ვის ფაქტობრივად გაანადგურებს და სრულ პაკეტს მოიპოვებს ხო ესე იგი ანუ თქვენ წინა გადაცემაში ძალიან საინტერესო თემებს შეეხეთ მაგალითად თურქეთის აზერბაიჯანის და რუსეთის ანკარაში შეხვედრა რომელიც შეხებოდა ესე იგი ამ გადაცემის თემას ყარსი ახალქალაქის მარშრუტის და ასე შემდეგ ჩვენ თვალები უნდა გავახილოთ რომ ესე იგი 2008 წელი აღარ არის დღეს არის 2000 20 წელი და არა 2008 წელი 2008 წელს გეოპოლიტიკური სიტუაცია კავკასიაში და რეგიონში შეიცვალა. ხო თუ თურქეთი ფაქტობრივად 2008-მდე იყო ნატოს აქტიური მოკავშირე 2008 წლის ერდოღანი მედვედევის ფარული შეთანხმების შედეგად ეგრეთ წოდებული ფორმულით 2+3 იყო შეთა ველაპარაკება, ანუ არარეგიონალური აქტორების განდევნის და სრული კონტროლის დამყარების, ხო? თუ ჩვენ ეს არ გავითვალისწინეთ, ეს რეალობა ფუნებრივია, არც ერთი ეს პროექტი და არც ერთი ეს ინიციატივა ვერ განხორციელდება. დათანხმებით. ასევე, უშუალოდ ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ჩვენ დასავლელი პარტნიორებიდან დაწყებული და ჩინეთი და ინდოეთი და სხვა გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური აქტორების შესაძლებლობები, ინიციატივები და პრობლემებიც არ გავითვალისწინეთ. დათანხმებით. ამიტომ ოპტიმიზმად უყურებ მე მაგ აფხაზეთის ხიდეგზის მასაც. მივხვდები, რომ ჩიხი ბევრია, ბევრია. ტექნიკურად მაინტერესებდა უბრალოდ აი თუ გარი გათვლილი გადაჭდება მისი უშუალოდ რეანიმაცია რეაბილიტაციის. ა თანხას გულისხმობ თქვენ არ არის ესე დიდი პრობლემა ალბათ არ არის რა ისეთი საშინელება იქ არ ხდება რა იქ მიწის ვაკისი შენარჩუნებულია და ძირითადად მოხდება გადაიარაღება და ანუ იქ არ არის ისეთი პრობლემები რომ ეს შეუძლებელი იყოს გამორიცხულია კი არა ნუ როგორ შეიძლება ადამიანი რკინიგზელი იყოს და სარკინიგზო ხაზის გახსნაზე უარყოფით დამოკიდებულება კონდეს და ამას ეწინააღმდეგებოდე ან გადაზიდვების გაზრდა შეიძლებოდეს შენი ქვეყნის დერეფის გავლით და ამის წინააღმდეგი იყო არა მე უბრალოდ ჩვენი პოზიცია მაღლებს ყველგან აი რაც ბრძანეთ თქვენ და გაიხსენეთ იმ აი ახალქალაქის თემა ახალქალაქი არის ბუნებრივი სახრდენი როცა ხელშეკრულება დაიდო აზერბაიჯანს თურქეთსა და საქართველოს შორის 2007 წელს ეს ჩაიდო რომ ახალქალაქი იქნებოდა აი ამ მონაკვეთში სახრდენი პუნქტი ფაქტობრივად მოიშალა ეს ფაქტობრივად ანადგურებდა და ეს გადააქვთ იქ თურქულ მხარეს იმიტომ რომ დაინახა რომ ქართველი კაცი ვეღარ ახერხებს ვერაფერს კაცო 12 საათის განმავლობაში მემანქანას საფუთებს ელოდება ვერ ამუშავეს სირცხვილი არ არის საქართველოს კინიგზა ერთ-ერთი მომგებიანი ნუ აი არ არის ახლა ამ ბოლო პერიოდში მომგებიანი იმიტომ შემოსავლიანი ხო არის ანუ რა გაუჭირდა საქართველოს კინიგზას იმისთვის რომ ეს სპეციალისტები მოამზადოს უცხოენების თურქულის მწოდნე ინგლისურის მწოდნე მოამზადოს დოკუმენტების შევსებაზე პრაქტიკები დანერგოს ამუშავოს მოამზადოს და დააკომპლექტოს ახალქალაქის სადგური საჩვენებელი გახადოს მთელ რეგიონში რა პრობლემაა
Ato David, ai sir, che ne gese istituti, romelis tbilisi arseoda, funzionirebs dres ra medias lo. Inexis Institute Tbilisi tsalke arazdros ariqo, nu es Berias dros iqo da Technical University Polytechnical Institute, Vladimir Ilyadze Leninis sakhlobis Polytechnical Institute sheuvertets da es iqo Polytechnical Institute-is ert-erti fakultetis satransporto. Agma shenebi isrom iqo, mati es is iqo teknikumi. А техникум ამ შენობაზე რაც იყო ტექნიკური მიიყო. შემდეგ ამ შენობას გაუჩნდნენ სურველები, ხო იცით როგორ ხდება და იმდენი გააკეთეს, იმდენი ქრეს რომ ეს შენობა შენობის გამო ჯერ დახურეს ეს ტექნიკუმი და შემდეგ ეს შენობა გამოისკიდეს. მაგრამ ორი წელია ახალი რაღაცა ინიციატივა თემკაზე გაიხსნა პრო ტექნიკური სასწავლებელი უკვე სარკინიგზო, ანუ ბაზა შენობა, ასე ვთქვათ, მოწყობილობები, რაღაცეები, ადგილი ამისთვის არსებობს. აქ უკვე სვანებაა. და თემქაზეა, რაც თავარა თემქაზეა. და რაც სხვაგან. თემქაზეა, რაც თავარია და ანუ გარკვეული თანხის დახარჯვა და ამ ახალგაზრდების მომზადება და ამ სპეციალისტების მომზადება პრობლემა არ არის. რაღაცა საერთაშორისო პროექტები უნდა საქართველოს კინიგზა უნდა იყოს ინიციატივების გენერატორი ამ თემაში რა, სარკინიგზა სტრატეგიული ინიციატივების რეგიონალურ დონეზე და წარმოიდგინეთ, ყველა ინიციატივა მოდის ან თურქეთიდან, ან აზერბაიჯანიდან. ან თურქეთი, ან ბაქო, ან ანკარა, ან უნდა დროდას ვაკიმედო ჩვენ ამას შევწვით, ხო ესე ბატონოქია? ფერ რა თქმა უნდა ეს თბილისი უნდა იყოს ბუნებრივად არის ეს აქ კაცო თბილისი და კარიც და სოხუმიც და ქუთაისიც და ლაგოდეხიც სოხუმი ხომ მეტბედის ვემია ბუნებრივად არის რა თქმა უნდა ჩვენ ცენტრში ვართ თვითონ სამხრეთ კავკასიის და ჩვენ თვითონ უნდა ვიყოს პირველი დაინტერესებული რომ აქ რა თქმა უნდა აქედან დაიწყოს განვითარება და შემოსავალი მიიღოს ჩვენმა ქვეყანამ, შესაბამისად ჩვენმა მოსახლეობამ. Ну, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ დავუშვათ ჩემი ორგანიზაციის პროექტს გავყვებით, ფაქტიურად შეიძლება ამ ორგანიზაციის, ასაც ქვია კინიგზა, საქართველოს კინიგზა, მოსახლეობა ჩაუდგეს სათავეში და მოსახლეობიდან დაიწყოს დაკვეთები. ქვემოდან დაიწყოს დაკვეთები და ყოველ სამართლოს ქვემოდან დაწყებული დაკვეთები, იმიტომ პირველი ეს არის კონტროლი მოსახლეობის მხრიდან და მეორე ეს არის შესაბამისად დაცვა თვითონ ინვესტორების, იმიტომ რომ ადგილობრივი მოსახლეობა შესაბამისად იცავს იმას, რაც მისი არის. და ეს უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, უფასო პრივატიზაციის კუთხით, რაც განსაკუთრებელი არის. უნდა განკერძოდეს და გადაეცეს ჩვენს მოსახლეობას, მასზე შეიძლება შეთანხმება, შეიძლება სტრატეგიულად დარჩეს მართლაც ის უძრავი ქონება, რაც აქვს კინიგზას სახელმწიფო საკუთრებაში, მაგრამ ჩემი გადასახედიდან საერთოდ მთლიანი თვითონ ნაწილი და სადღაც 75% ჩვენი მოსახლეობას უნდა გადაეცეს. ეს უფასო პრივატიზაციის გზა ძალიან მარტივია, შეიძლება მოხდეს. და ძალიან მარტივად აღწევ მაშინ თუ დაუშვათ გვაქვს ამ იყოს გამოვა 75%-ის 55% ესე იგი წავა თქვათ გემბლინგის ნარკოტიკების და სხვა უშოთ და გეთახმები რასო არა ვერ დაგეთახმებით იმიტომ რომ საერთოდ ნარკოტიკული პროსო ნარკოტიკა არაფერში არა, თვითონ ეს გართობის ბიზნესი მუშაობს იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს მოსახლეობა არის ღარიბი. ამერიკის შეერთებული შტატებშიდან მიდის ცოლქმარი თუნდაც კაზინოში და თამაშობს იმისთვის, რომ ის გაერთოს და შესაბამისად იცის მარო ამ ფულს დაკარგავს იქ, მაგრამ გასართობად მიდის და ჩვენთან ჩვენი მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც იქ მიდის, თუნდაც ტოტალიზატორ, თუნდაც კაზინოში, იქ მიდის, რომ გამდიდრდეს. ანუ ეს არის მოსახლეობის სიღარიბიდან გამომდინარე. ჩვენ შევაჯამებთ ბატონო, მომეც და აუცილებლად ივლის თბილისი ბაქო, ესე იგი შესაბამისი მატარებელი, სადაც სათამაშო ისინი იქნება ცალკეულ ვაგონებში ცალკეული დაბაშები. თუ ისრაელმა ზღვაზე გაიტარა ესე იგი, ეს ის ჩვენ შეგვიძლია მატარებლებზე
მოახერხოთ ცალკე. ჩვენ შეგვიძლია გავიტანოთ ისეთ ტერიტორიაზე, სადაც არ არის მოწყობილი გარემო პირობები და მივცეთ საშუალება დაუშვათ უფასოდ, მივცეთ და გადასახადების შემცირები და ასე შემდეგ იმ კომპანიებს, რომლებიც საქართველოსი არის თბილისში თავმოყრილი, რომ შექმნან იქ ჩვეულებრივად ლასუდასი როგორც დარევალმა გააკეთა მაგალითად სომხეთმა, აზერბაიჯანმა, საერთოდ მე მგონი აკრძალა და ხოთ ჩვენა ვართ ასეთი ультраლიბერალური მართვასაზრისით. კი, აქ არის მეორე ვარიანტი. თუ დაუშვათ ჩვენ ბძალავთ რაიმეს, რომელიც შეიძლება აიგზა ნებისმიერ რაღაცა, რასაც ვბძალავთ რაღაც ჩრდილოვან ეკონომიკაში, ანუ იდეათა ქვეშ მაინც რა თქმა უნდა ის არსებობს და უფრო ცუდი სახე ეძლევა ვიდრე აი შემდეგი განაცემა დაუთმოთ იატაკქვეშეც და მეტროს, ესე იგი მეტროპოლიტენების თემასაც, იმიტომ რომ მიწისქვეშა უშუალოდ სარკინიგზო მაგისტრალები ძალიან საინტერესო თემა არის და კავკასიისთვის შეიძლება იყოს რაღაცნაირად საინტერესო მეტროპოლიტენების ინფრასტრუქტურის გავითარება. ჩვენი მეტროპოლიტენის მშენებლები ვიცი რომ თელ სოფლიოში მუშაობენ და წარმატებულები იყვნენ და არიან პროფესიონალები. ხო ესე არის რატოდაო? არ ვიცით მე მეტროს ამბავს დეტალურად. ტუნელების მშენებლობა და ასე და გავითარება. ხუმრობათ იყოს და თუ დაუშვათ ნამდვილად მოსახლეობა გახდა ამ კინიგზის, საქართველოს კინიგზის მესაკუთრე, ნამდვილად იქნება პოლიტიკური ნებაც რომ კინიგზა გავითარდეს. მერხია ცდილობს ნამდვილი ქმედითი აქტიური აქციონერები გაუჩინოს საქართველოს კინო. მე მოხრევარ ბატონებს აი ამ და არ არის ეს ცუდიად იმ აქციონერებისთვის, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ფაქტობრივად ჩვენ სხვა მექანიზმებიც გვექნება დაცვის, ესე იგი რა, იგივე ამ აქციონერთა საზოგადოების ინტერესების და უფლებების დაცვის. რა თქმა უნდა, მოგვივიდეს ესეთი ინციდენტები, რაც ვაუჩერების თემას მოყვა, ხო, ფაქტობრივად, თორსა ჩვენ თვითონ ვიყიეთ და თვითონ გაყიეთ და არაფერი არ დაგჭა, ხო, მოსახლეობას. ამიტომ ძა ფაქეზე თემაა და ის შეცდომები რაც იყო დაშვებული არ უნდა გამეორდეს, თორე აქციონერულ საზოგადოებას არის ერთ-ერთი უძლიერესი, თქვა, მოტორი ეკონომიკის და შესაბამისად მონაწილეობა მოქალაქეების ეკონომიკურ უშუალოდ ზრდაში, ეს არის აუცილებელი. ეს არის ფსიქოლოგიური მომენტია ყველაფერს შევეშოთ. თუ მე არ ვითავისებ პასუხისგებლობას ამ ეკონომიკაზე, თუ მე არ მონაწილეობ ამ პროცესში რისკებში, სხვადასხვა, ხო? ესე იგი, ეს რა თქმა უნდა სხვანაირ ცნობიერებას ქმნის და ეს არის ცუდი, მე ვეთახმები ამას, მაგრამ რისკები არის ბევრი და ჩვენ გავითვალისწინოთ ეს პრობლემა. სხვათაშორის ეს რისკები ჩვენს ორგანიზაციას ეს 10 წელი ამ საკითხზე ჩმართო ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს და მანამდე ჩვენი უფროსი კოლეგები. ეს რისკები თავიდან ბოლომდე არის გათვალისწინებული და აღმოფხრილია რა 90-იან წლებში იყო. დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას თქვენ შემდეგ გადაცემაში, ან მას შემდეგ გადაცემაში და ამ თემას უფრო ძვირფესვიანად გავშლიდი. მე ფიქრობ, რომ ჯობია ერთად დავგებოთ გადაცემები, თუ მე მგონი შემდეგ გადაცემაში მე ვიქნებ თქვენი სტუმარი, ბატონო ხე. ბატონო, დიდი სიამოვნებით, რა თქმა უნდა. აბა, დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა მაყურებელს და მე მგონი საინტერესო იყო, ჩვენ დავგეგმეთ საინტერესო ინიციატივები, შესაძლებელია მალე აყურებელმა საქართველოს მოქალაქეებმა, კავკასიის, ჩვენო კავკასიელებმა ზოგადად გაიგონ ახალი ინიციატივების შესახებ, რომლებიც უშუალოდ ხელშეუწყოვებს კინიგზის გავითარებას, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ კავკასიაშიც. დიდი მადლობა ყველა სპურადღებისთვის და მონაწილეობისთვის. გაიხარეთ და კიდევ ერთხელ გიოცოთ. დიდი მადლობა ყველა, დიდი მადლობა.